დღეს ცხეთამთიანეთში აღინიშნება ლომისობა მე მიდავისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ცხეთამთიანეთის მოსახლეობას ეს ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცო სრულიად საქართველოს და განსაკუთრებულად კიდევ მინდა მიულოცო მთის მოსახლეობას იქიდან გამომდინარე რომ ლომისობა მთაში ეს გახლავთ ყველაზე დიდი დღესასწაული მთაში მცხოვრები მოსახლეობისათვის და მინდა რომ უსურვო ჩვენს ქვეყანას ქართველებს მთის მოსახლეობას ჯანმრთელობა წარმატება მე ჩემ ერს ჩემ საქართველოს ძიცა და პატარა სიყელეს ამროსავშულო სიგედეს გიცურებ ბედნიერობას გიცურებ ჯანმრთელობას გიცურებ აი ეს ჩვენი მამაპაპური წესი ეს შვილი ესა ეს მამაპაპური წესი ჩვენ ვერ მოგოშველები და მოდიდან მოდის ეს ამავე და ყოველივე სიხარულს უსურებ ჩემ ერს ჯანმრთელობას უსურებ ბედნიერობას უსურებ კარგა ყოფას უსურებ